ვინ გენატრებათ ყველაზე ძალიან? მამა. რატომ, სად არის? გერმანიაში. მამა. თქვენც მამა? კი. თქვენი სად არის? საფრანგეთში. დიდი ხანი არ გინახავთ? 11 წელია. როგორია თქვენი მამა? განსხვავებულია. აი რაღაცნაირია. აი რა თვალსაზრისით მაგალითად? არის ძალიან პრინციპული და ეგ მიყვარს ყველაზე მეტად მაგაში. გავხარ ხასიათით? ძალიან, ძალიან მგავარ. რას ეტყოდი ახლა მიმართეთ კამერაში? მინდა რომ მალე ჩამოვიდეს და ძალიან მიყვარს. სიგარეტის მოწევით ცხოვრების 20 წელიწადს კარგავ. კანი 10 წლით უფრო ასაკოვნად გამოიყურება და სიცოცხლის ხანგრძლივობაც 10 წლით მცირდება. ანუ შეგეძლო 10 წლით მეტი გეცოცხლა, ხვდები? რაღაც უნდა შეცვალო. Update-ის დროა.